იცი რას გეტყვი შენ? არ შეაგიდო, არ შეაგიდო. გულწრფელად გეუნები, ხელს მიშლი. კაი ჩუმა და თვიშე ჩემა ხილი. ხილი? ისე. სანამ გაიყვან მერე გაიყვანოთ რა, ანუ აი. ვიყიდოთ არა 1 2 ბაჟა, ბოლო თემა ამოიღე. მოგესალმებით ბატონებო. ბოდიშს გიხდით თუ ცოტა გცივათ, იმიტომ რომ რემონტი გვაქვს ჯერ და გათბობა არ არის. გეტყვით ერთ რამეს, რომ ამ თამაში თუ გამარჯვება გსურთ, მთავარია რომ არ გაჩერდეთ და რატომ ამას ცოტა მოგვიანებით აგიხსნით. წყვილებში არიან ბასტო და ქორო და ნიკოლოზ ტაბატაძე და ანდრო ხელაძე. ჩაერთიან. მადლობა სტუმრობისთვის. თამაშის პრინციპი მარტივია, ძალიან გავს ოუჯი თამაშ ნამიაკობანას. გუნდები თამაშობენ ორი-ორზე. გუნდის ერთ-ერთი წევრი იგებს თემას, შემდგომ ამოსდის რენდომ რიცხვი 1-დან 20-მდე, რომელსაც მხოლოდ ამხსნელი ხედავს. მოთამაშის მიზანია ერთი სიტყვით დაასახელოს რამე ამ თემატიკიდან, რომელსაც შესაბამის ქულას დაუწერდა. თუ რიცხვს ზუსტად გამოიცნობს მისი მეწყვილე, ოთხი ქულაა, თუ ერთითაც და სამი, თუ ორით ორი და თუ სამით ერთი. ამის შემდეგ მოწინააღმდეგე გუნდს შეუძლია გარისკოს და თქვას მაღალი ან დაბალი. თუ გამოიცნო მოწინააღმდეგემ ეს ერთი ქულაა, რაუნდის ბოლოს დაჯამდება ქულები და შესაბამისი რაოდენობის შოთის დალევა მოუწევს მოწინააღმდეგეს. თუ ეხლა დიდად ვერ გაიგებთ თამაშის წესები, არა უშავს, უყურეთ ვიდეოს და მალევე მიხვდებით და დამერწმუნეთ ძალიან გაერთობით. ეხლა გეტყვით რატომ არ უნდა გაჩერდეთ. ჩვენ შეიძლება. და აქვე შეგახსენებთ, რომ ჩვენი არხის გენერალური სპონსორი არის საქართველოს ბანკი. თამაში მიდის, სანამ რომელიმე გუნდი არ დანებდება, ან უბრალოდ თემები არ ამოგვეწურება. პრიზი? პრიზი არის საპახმელიდან გამოსვლის კისრება. ო, საპახმელიო სუფრა არის. იმიტომ რომ ამავდროულად გიწევთ სმა. მე მინდა რომ დაიწყოს მასპინძელმა წყვილმა, რადგან ჩვენ ეგ რეფერენსადაც გამოგვადგება და მივხვდებით მერე როგორ ვთამაშობთ. თემატიკა არის ფეხბურთელი. რა უცნაურია, რა უცნაურია. კარგი, ეხლა უნდა გავიკეთოთ თვალსაბნევები. ვაჟა შეხედავს რენდომ რიცხვს. რასაგებია? მოვიხსნათ, ხო? ქორო, იჭყიტებოდი ხო იმედია? აქ ვიყურებოდი. აჰა. კაი, ერთი ფეხბურთელი უნდა ვთქვა, არ შეიძლება ხო ის მიმიკები და რაღაც შენ უნდა თქვა სიტყვას ამბობ და ვიჯვარ. ფეხბურთელს ამბობ, რომელიც ამ ციფრს შეესაბამება. დიახ. მიდი. ერლინგ ჰალანდი. ჰალანდი, ჰოლანდი, რა, ერლინგი. ერლინგ ჰოლანდი. დიახ. 1-დან 20-მდე. იყოს მაშინ ვინც არ გამოიცნოს, ის იყოს 18. ეხლა თქვენ შეგიძლიათ გარისკოთ და თქვათ ეს რიცხვი უფრო დაბალია თუ მაღალი. ბიჭო, მე ჩემ ერთ მე შენ ბასტოს გონებაში უნდა შევიდეთ რა უეჭველი, ბასტოს არ ევასება. ბასტოს უეჭველი არ ევასება, მიაჩნია რომ ხო ცოტა overrated არის, თან 18 ძალიან მაღალია რა. ისე ქორომ სწორად თქვა, ქორომ ჩემ ძალიან სწორად თქვა და მგონია რომ 18 მაგრამ ამ ტიპს რო არ ევასება. თითქოს ჩემ ტვინში იჯერს. ბიჭო, მაგიტო ვართ მე და შენ ეხა ბოლოს მეწყვილე, ანუ აქაც და საკომენტატორო ჯიშურშიც უფრო დაბალი იყო. დაბალს ვამბობთ, ბაჟა, დაბალს ვამბობთ. კარგი, ეს რიცხვი იყო 17. ვიცოდი რა! აქ რა განსხვავება ხარ გეტყვით. თქვენ სამის მაგივრად გალევთ ორს უბრალოდ. ა ყველა პონჩი ვსვამ შეჩემა თუ ყველა ავაცილეთ არ რაუნდში? სვამთ. ჩვენ ვსვამთ თუ ავაცილებთ. აქ რომ აცილება არის ხუთი. ოთხიც უნდა აცილოთ. ოთხი. აა, კაი ხო. მაგრამ უკეთესია არა, ვიდრე რა თქმა უნდა უკეთესია შეჩემა ეხლა. გაუმარჯოს პეპ გვარდიოლას. რა ესე რატომ მოგინდა? პეპ გვარდიოლას ხან აგინებ და ხან იმას შევ. ბიჭო, არა. ეხლა მაგ მოდზე არ დღეს რა დღე ერლინგ არის? ჰოლანდი რადგან ამოვიდა, მაგ ხადრით. არა მე ჯამში პეპი მიყვარს. მაგარი კომპეტიტივზე ვარ ჩართული. კაროჩე იმდენი რომ დავალევინო რომ მე არა, ერთი ძელე წავიდე. კარგი იყო იდეაში. არა, იდეალურად აგიხსენე. და მეც პირველი ჭიქა ერთთვიანი პაუზის შემდეგ. მე იმას ჟღერს ისე როგორც მეტი არის. გიორგი ქორიძე თავის პრაიმ ტიკტოკებში. შეიძლება ერთი წამი ამეიღე. ჯერ გამისწორდი. ამევიღო? ვაიმე სად გადარჩენ რა ბურთი აიღო. ამავდროულად მე მინდა გითხრათ რომ ბატონი გიორგი ქოროღლიშვილი უყურებს საქართველოს ერთადერთ ერთია სოდა საცემი. სიტყვა უნდა ვთქვა. თქვი? თამაში. გვანახე. დავაგენერიროთ რენდომ რიცხვი. შეგიძლიათ მოიხსნათ. მგონი არ იცის თამაში. ანდრო. ხო რა. დომინო. დომინო. ანდრო, ანდრო! ე, ხა ჩემ დომინო 6. ვაჟა, ჩვენ არაფერი არ ვთქვათ? 6, აი რა აქვს? ოთხით აცდნენ ამას აქვს უეჭველი. უეჭველი 8 ამოსული, ეგრე მგონია. მე მგონია რომ ოთხით აცდნენ. ოთხით აცდნენ? აი ბიჭო ამან რა გაკეთებ? იმიტომ რომ თამაშობს რაღაცებს. შეხედე ეხა ეცილება და გეთამაშებათ მართლა, მაგრამ ეხლა რომ 19 იყოს ხო უნდა ვცემოთ. კარჩი, 10 რო იყოს ხო ესენი სვამენ თუ რა ხდება? 10 რო იყოს ესენი სვამენ ჩვენ დაჭიქას და როგორ გამოიცნო. არ გვინდა. კაი, არ გვინდა, არ ვრისკავთ? რიცხვი არის 8. ხო გითხარი 8 არის თქო. მე ოთხეულში შევედი. დახუჭობა და რომელი? მე ვასებოდ ძალიან. და მაღლა მაღალ კი, ხო? კიდე კაი დომინობდი. გაგიმარჯობთ მეგობრებო, მადლობა. დახუჭობანა მე ვასებოდ. დახუჭობანა ჩემთვის 20. მართლა ბიჭო? კიდე კაი ეგ იმიტომ რომ მე არ მევასებოდა და ოღონდ კარგ პირობებში ეხლა. არ დომინო არ მითამაშია, პატივისცემა დომინოს მოყვარულებს, თუმცა ჩემთვის 6-ია. ხო, მეც მაგ ლოგიკით გამოვედი და არ ვიცი თამაში უბრალოდ. არა, რა გინდა? კაი თამაში მოვიფიქრე რვისთვის რა, ჩემი აზრით. კერძი ამოვიდა? კაი, თქვი რა მოგინდა? კაი, კერძი უნდა აუ, ამას დაგვალევინებენ ნუ ეგ. კერძი, ანუ სალათაც კერძია? ყველაფერი კერძი რაც პირში შედის. კარგი, დაიხუჭეთ. დავიხუჭე. კარგი, დავაგენერიროთ. გალა. პოკა, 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 პოკა. გამოიხედეთ. თქვენ რომ მე გენდობი შენ. პიურე. მე სახეები არ ჩემი დედა დავატირე. ერთი! ერთი! შენი არტისტულობა? რა არტისტულობა პიურეზე ისე მართება შენ ჩემა. კარგი, არა, ბიჭებმა ან უნდა გარისკონ, ან არა. ერთი. მაგრამ ერთის შემთხვევაში ალბათ არ ვიცი. ანუ ეხა მაღალი რო თქვა, ნებისმიერზე იქნება. ორი ამბავია რა, პირველი ამბავი არის ერთი თუ არ გავრისკავთ, ნახე, გეტყვი. კი, მაგრამ პირველი ამბავი არის რომ სავარაუდოდ ბევრჯერ ვისაუბრეთ ამ თემაზე და სავარაუდოდ ვაჟა მიცის რომ ხოროსთვის პიურე არის დაახლოებით აი სამხრეთ კორეაში ჭამენ ოკეანის მატლებს, დაბლა რო გდიობს კერზე, აი მაგ მატლებს და ეგ არის მაგისთვის პიურე. მართლა? ხო და იქნებ ორი თქვა ან სამი ან არ ვიცი. ხო, აი მე ეგრე კაი გავრისკოთ. დალევა მოგვიწევს ბიჭო, ჩემი აზრით და დალევა მაინც ვრისკავთ მაღალი. აბსოლუტურად მართლები ხართ, ერთი არის. ეგ არის რა. ნუ ბიჭო, პიურეზე, ანუ მოსალოდნელი შანსი არ არის. ველოდი ამას, ველოდი. აღარ არის ქორო საჭირო შენი სახის გამომეტყველებითაც. ცუდად ხდება, ბიჭო. მივხვდით, როცა პიურე უთხარი ვაჟას და დაიჭყანე, მივხვდით მართლა რომ არ გჯერა, არ გჯერა ეხლა საკეთე. ვიცი ხო ნუ ნასაუბრები ხო მოწაფებად შემიძლია პიურეთი რომ აი ესე ტვინო უთხრა პიურეთი დავბრიდო. ანუ აი ეს ბევრჯერ რო უთხრა ერთი 30-ზე გული აურიო. არა, მოკვდება, გული აირევა მე-20-ზე. კაი, სამს სვამთ ისე? რამდენს სვამთ? ხუთს? ოთხი გიწევდა და ერთი დაგემართ. კაი, ეხა დავლევ. ამ ერთს გადაგინაცილებთ ორი ჭირი. ეხა დავლევ, მაგრამ შემდეგ შენია ული. სამს დალევ? თუ მთლიანად დალევ? არა, ძმებო, ნახე, შემიძლია ა მთლიანად ხუთს ვერ დავლევ, სამს დავლევ. რო გავაკვიოთ ეხა. და ჩვენ რო არ გაგვერისკა ეხა და გვეთქვა რომ არაფერს არ ვამბობ, დავლევდით ოთხს. ნუ ეხა დიდი ამბავი ერთია, არაფერს არ ვაძლევ. გაუმარჯოს ყველაზე კარგ პიურეს საქართველოში. აუ, აუ, რა ცუდი ადამიანი. კაი, ნუ გააგიჟებ ეხა. არა უშავს. ეგ ტიპი არის ჩაჭკვეტელე კარტოფილი, ვერაფერს ვერ იზამს აი არ ვაპირებდი თქმას ეხა და მაინც ვთქვი და ხო გამოგაცნობინე, გაჩერდი. კაროჩე, პიურე არ ვახსენე. ვაჟა, გაუმარჯოს სენტ-ეტიენის მაღაროს. კაი, შემდეგი რაუნდი დავიწყოთ. დავიწყოთ. ანდრო, გთხოვ. ანდრო. ადამიანი. ადამიანი, ნებისმიერი პერსონა. კარგი. გალა. მე მზად ვარ. კარგი. მე მზად ვარ. დავაგენერიროთ. შეგვიძლია მოვიხსნათ. ადამიანი, ხო? ხო. ბიჭო. ადამიანი. ბიძინა ბარათაშვილი. ტიპი რა სად რა უღრღობეში გაჭედა ჩემი. ბიძინა ბარათაშვილი. 3 2 არა, ცადეთ. 1 20. ჩვენ ვიძახით ვრისკავ და დაბალს ვიძახით. კი. 18. 19-ს ვამბობ. ანუ ერთი ჭიქა მოდის ჩვენ. ბიჭო, ანუ ბიძინა 20-ან 20-ია ჩემთვის, მაგრამ 18-ზეც გამოდგა. ეხა ხო სვავენ ისინი. დავლიე, დავლიე. უკვე დალიე? ერთი ჭიქა უნდა დაველიე. არა, ერთი უნდა დაელია. იმიტომ რომ ორი გვიწევდა გუნდს და დაბალი რო ვთქვით, რემპეიჯი გაგვივიდა. კაი, ეგ თქვენი თვალი. მორჩა პირველი ტაიმი. თემა არის პაროდია. ამის არის რომ პაროდია უნდა გავაკეთო მაგ ქულაზე. ანუ პაროდიის სიკარგე უნდა იყოს. ვაუ. ანუ შენ უნდა გააკეთო პაროდია. 20 თვა მოვიდა და დედის პაროდია უნდა იმენა უნდა გავდეს. ჩემი რა პაროდია თუ არ გავს? ამ დროს ამოსვლა პაროდია. ვაგენერირებ. არ ვიცი რამდენად გაწყობთ ამ არხს. ბოკა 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 ბოკა. აა. მოიხსენეთ. კარგად დამა. ქორო, ქორო, შემომხედე და გამithვალისწინე თავი და მე. დაურად იჯდები თუ? როგორი არის? აი ეს იყო მორჩა. მე მივხვდი ეხლა ვიზეცაა, მაგრამ რამდენი კარგი პაროდია? არ ვიცი. ცოტა საშიში ხო არ არის უბრალოდ. ხო, რავი, რაღა ეგ ეს ყველაფერი ცოტა საშიში ხო არ არის. ანუ ეს ოფისი ახალია, ხო? უბრალოდ რაღაცა ჩვენ მინდა რომ დღეს ამოიწუროს აი ექსპლუატაციის ზღვა და ამ ოფისის. მირეკავენ არ უკვე? გაწყობთ ჩემი აზრით. უკვე მირეკავენ. ეს არის რატო არის? აა უკვე მთაწმინდა is calling. რა ხდება? რატო რეკავენ? ექვსიო ქორო. აა ჩემი. რა ეწ? ექვსი თქვა, ექვსი. კაი, მიდი რა დაბალი გავუშვი. დაბალი გავუშვი. თავი ბორის ციფურია მგონია, იმედია მოდის სახლი მარიონელა რამეს გვაჩუქებს. ბიჭო, აბა რა, ბრავო. მაგაზე ყლეო, აი სპეციალურად გავიდე. აი სპეციალურად ძალიან უტრებლად. სასაცილოა. აუ რა სასაცილო, ბიჭო, სასაცილო კი არ უნდა იყოს. ანუ 6 დაბალი უნდა იყოს, ბიჭო. ივი ეს გავაკეთე. ხო ცოტა ნაკლებად რო გამეკეთებინა. რა არის კაცო ეს ანუ მე თქვა უფრო იქნებოდა. არა, ორი იქნებოდა. რა არის კაცო ესა? შედი ქალო ბუდკაში. ხუთი ჭიქაა და მაგარი. ხო ორია. კი. ეს არის ორი. შედი ქალო ბუდკაში. ბიჭო, მე სპეციალურად ანუ შედი ქალო ბუდკაში რომ მე თქვა, ხო, არა, ხო და პაროდია არ არის ეგა. გაუმარჯოს ყველა ქაჩალს. აუ, შენ კოკა-კოლათი გელასება ანუ, ხო? ძალიან ძიმე არაყია. ქორო. ჩარცხია. აუ, რა ჭირს ამ ჭიქს რა? უსუსტე. აუ, შემდეგი თემა. დავლევ რა სამ მეოთხ მერვე ჭიქა. მე ვიღებ, ხო? ანუ მე ვსვამ. მე ვიღებ. იმიტომ რომ მეც ბევრი დავლე. მყავს გუნდელიც მაგრამ მერე მე ვიღებ, ხო? ხო, შენ იღებ. ალკოჰოლური სასმელი. მიდი, გაგოშ მიაგენერირე თუ ძმა ხარ. ვა, აუ, ალკოჰოლურ სასმელს გამოიცნობენ, ავადმყოფი არიან ესენი. სასმელს ვამბობ. ისეთი არ გააძრო ეხლა რომ აბსოლუტურად. გაიხადე კურტკა მალე. კურტკა გაიხადე. ან შარვალი გაიხადე, ან კურტკა. ან ტრუსიკი. არა, კურტკა ეცვა. კურტკა ეცვას, კაი. ლუდი. თქვი აბა ეგრევე. ერთი წუთი, ჰა კი არა. ქორო. Bro, არა, we have to clutch. ეგრევე თქვი აბა, ე. ჩემთვის ლუდი არის. ნახე, ჩემთვის. ე, შენ ერთი წუთი. აი ამას ეხლა რას უზავ? ჩემთვის არა? აუ, ეგრე რა არის? ჯარიმა, ნიკა, ჯარიმა რა არის? ფლოგენგენ ხოლენ ნაღდი. მე ხო არ მიპასუხია, დებილი ხარ, ჩემთვის არ ხმა არ მომიღიო. კაი, არ გვინდა ეს ტირილი. ხო და არ გვილაპარაკია საერთოდ. თქვი მალე, ა? 7? მაღალი, უ და მაღალი და ერთ ჭიქას ვსვამ. ძალიან დიდი ბოდიში რა, არ მიყვარს ლუდი ხალხო. შეიძლება 19-ია დაჟე მე მაგას მე არ მევასებ. ხო და მაღალი. არაფრის მომცემი სასმელი არა. არაფრის გემო არა აქვს, არაფრის არ გიშვება, გადუნებს, ტუალეტში გიშვებს შვიდასჯერ, რატო გევასება? რატო გემრიელ, ყველაზე მაგრამ მევასება ლუდი. ლუდი არის ჩემთვის 20. არაფრის გემო არა. და ჩვენ ვთქვით მაღალი. და ეს არის 18, 18 ჭიქას სვამენ. ხალხო, მე სამიც არ მithქვამს, 7 ვთქვი და არ მევასებავ. ლუდი 20-ია ისე მართლა ჩემთვის. კი. რიკი რიკი გაუვიდა თოვარანიდა და ფსანასთვები არ აქვსო არანინა. ესენი არიან მაუგლის სვავები შეჩემო, ლეს რო დატრიალებენ თავს. მაუგლის რო სვავები არიან, ხო? ლეს. მადლობა, ანიტა. ამ იმას ორი რატო უნდა? ქალბატონ ანიტას გაუმარჯოს. აუ, კაც რა ვარ. ტაფსონ არ გაჩერდე. კი. ყველაზე მეტად ამას არ ვისურვებდი რომ ამოვსულო. მედი რა. აუ, გამოხედვა არის? იუთუბერი. არა, იქნებ 20 ამოვიდა და ბასტო ფანტასტო ეგრე. ამათ მგონი. კაი, всё. დიახ. ქორო. აუ, ეს აი ამას კიბის ქვეშ მაცხოვრებელი თავპირი. რატო ფიროს არა, აი ქორო და რა სახე ქონდა, იცი რომ? კი, მე ის არ ვარ ვინც მინდა. აი რაღაც სახე ქონდა რა. თქვა? კი. 11, იმიტომ რომ ქოროს დაბალი, იმიტომ რომ ეს თავდაბალი კაცია, ის თავმაღალი ამან თქვა მოკრძალები. აბარა! ბიჭო! რა გენიოსი ვარ, თქვი? ჩემი საყვარელი რიცხვია 11 რა. ქორო. რა თემაა? გოლის აღნიშვნა. გოლის აღნიშვნა უნდა თქვა ერთად. მე უნდა გავაკეთო? გოლის აღნიშვნა. კაი, ისიც უმე რა. აუ ეს რამ კაცრია ბიჭო, აი რა. კაცრი არა. ამის ლექტორობის ქვეშ რო ვიყო მარცხდები და წუხლა. შეატრიალე? ანუ უკვე ამომივიდა, მაგრამ ამოგივიდა? მოვიხსნა? რიცხვი არის რა. მოვიხსნა ანდრუშა? კოლ პალმერის კოლ პალმერის? აი არც თევზი, არც ხორცი. მოდი, ქორო, ჩვენ ეგ გადავწყვიტეთ რომ აქ არ ვერევით. იმიტომ რომ ისეთი პასუხია რომ შეიძლება მაღალი იყოს, შეიძლება დაბალი იყოს. ვიცი ეს რასაც. ხუთი. ხუთი? არ ვიცოდი. ჩვენ ერთი წამი, მე არ ვიცოდი. მე ველოდი, რომ იტყოდა 12 13 14. ხო, კაი. ჩვენ ვერევით და ვამბობთ მაღალს. ძალიან ბევრის დალევა გიწევს. შენ ბიჭო. სულად ხო არ ხარ? ტიპმა მოიპარა ეს აღნიშვნა როჯერსიდან მოიპარა ისე თესლობა იყო რომ მოიპარა, ანუ სხვას მოპარა ეს აღნიშვნა. კარგი აღნიშვნა თესლობაო რა, ეს თესლობაა რომ სხვას მოპარა რა. ეს კარგი არის. მოპარა. აიკონიკ არის, ანუ ტიპის არის, ანუ აღნიშნა რა როდისაა მაგარი, რომ ვიღაცას ეკუთვნის რა. აუ, თქვენ გიჟებ რომელთა რა თაობაში გაიზარდეთ, ჩემ ინძაგი და კავანი და ბატისტუტა და რაღაც მშვილდები ისრები და აპოკალიფსი და რაღაცეები იყო და კოლ პალმერის ეს ყოფილა აიკონიკ აღნიშნა. და მსოფლიოს მეგობრებო. ამ ჭიქით გაუმარჯოს კოლ პალმერის საუკეთესო აღნიშვნას, რომელმაც მონუსხა TikTok-ი. კაი, ვიღებ თემას, თემა არის ტანსაცმლის ბრენდი. დაინახე? კი. ვსო. ტანსაცმლის ბრენდი იყოს ნიუ-იორკერი. ნიუ-იორკერი? ხუთი. დაბალი. რისკავ და დაბალი. ობიექტურად უფრო დაბალი არის. მაგრამ შეიძლება ხუთი არის. ხუთი არის. ჩემი ძმა ხარ, ბიჭო! ჩემი ძმა ხარ! ხმას არ ვიღებ, იმიტომ რომ მეცოდებოდით პროსტა. პრემია ატას მარჯიელას და ამ სრულიად გაურკვეველ ბრენდს გაუმარჯოს. ეს ზარაა. ბიჭებო, ხომ არ ნებდებით? და აი მაგრამ სანამ შენი ცხვირი არ გახდება მარია შარაპოვას ცხვირის ზომი, მანამდე არ დიდი ხარ ხოლმე რა. UFC fighter. ერთი წამი. ავიდათ თო. მე ვიცი ეგეთი, მაგრამ ამან არ მე იცი. არ ვიცი შენ. არა უშავს. მიდი გაგოშ. გთხოვ, მადლობა გაგოშ, ძალიან დიდი მადლობა მოიხსენით. მერაბ დვალიშვილი ვანიდან. მერაბ დვალიშვილი ვანიდან. GOAT ვანიდან ვანიდან. 19. ა? ვაჟა. კაი, გაჭუ. არის შანსი იმის რომ 20 ამოსულიყო იქ რა. კაი, მოდი. 20 ჩვენ ვამბობთ მაღალს. 19. შენ გენაცვალე. ხუთი გვიწევს. აბსოლუტ მიყვარხარ და მერაბ დვალიშვილი არის საუკეთესო. მერაბ საუკეთესო. ხინკალზე რო დაგპატიჟე, მაგ სიტყვას მერაბ დვალიშვილი. ჩემი ძმა არის, მიყვარს. შენ შემოგევლე იმ ცეკვაში და იმ სათვალეებში რომ შემოხვედე, შემოსრიალდი. ამ ჭიქით გაუმარჯოს ადამიანს, ვინც წელიწადში 9 ჯერ იცავს ქამარს და უპირობოდ ყველაზე მაგარია. ანდრო, ერთხელ არ გიყურებია როგორ ვსვამ დრო, როგორ მიტანჯები. შეგიძლია მიყურო თავიდან ბოლომდე. ნუ მაცინებ, მეც გაგაცინებ რო და. მორჯა ეს სულ რა არის ხა. კაი. გახსოვს ჯერ? არა მაგარი კაცი არის. მე ვასება. ჰამა კი არის საუკეთესო არხი YouTube-ზე მართლაო. სანამ შენ ჩვენს არხს გამოიწერ, მე გეტყვი რომ საქართველოს ბანკ შენთვის სიახლე აქვს. თუ ხარ სტუდენტი და სწავლობ ამ უნივერსიტეტებიდან ერთ-ერთში, შენ გაქვს შესაძლებლობა მიიღო ერთწლიანი დაფინანსება. ამისთვის საკმარისია დარეგისტრირდე stipendia.bog.gz-ზე და გამოაგზავნო სამოტივაციო წერილი. და იჩქარე, იმიტომ რომ რეგისტრაცია გაგრძელდება 30 ნოემბრამდე. გამაგრილებელი სასმელი. კაი, გამაგრილებელი სასმელი, იზი. და მაჩვენა. გაჩვენა. ერთიანი ცხენი წყალია, ხო ალბათ? Burn რო არის ენერგეტიკული სასმელი. Burn. აი ეგ. თქვი ვაჟა. ბიჭო 14-ს ვეტყვი, კაროჩე რა. დაბალი, ანუ ბევრი უეჭველი დაბალი ანდრო არა? დაბალი, დაბალი და შემოატრიალე გაგოშ. შენ გენაცვალე მე. ო, კაი რა. ჭკვიანი კაცი ხარ და სამი ჭიქა ჩვენ მიწევს. ხალხო ძალიან ვაგებთ თქვენი აზრით? არა, უკვე დაგეწირი. ხო რაღაცა თანამბრობა. უკვე დაგვეწე, back to back 5-5 მოგიწევთ. Back to back მოვუწიოთ ეს ძმა მევასება და ის ძმა. ანდრო მოიცა შენ ჩემო ცოტა ხანი ერთს ავიკითხო. ორივე ძმა მევასება. ვიცი. მეც ანუ აი Amazing Spider-Man-ი და გაგოშა გიждები. წაიკითხე თემა. ხილი! ხილი! ხილი გავიკეთოთ ნიღბები. გაგოშ მზად ვართ. აუტავს. ქორეს პროსტა ცხვირი ეფარება და რაღაცას მაინც ხედავთ, მაგრამ ბიჭო, ნუ მაცინებ! ეს ფოკუსს ასწორებს, ეხლა დედამიწა, ანუ სამყაროზე. გაეშვებით მეგობრებო. მე ყოველთვის მინდოდა რომ მეთქვა თქვენთვის ისეთი ხილი, რომელიც შეესაბამებოდა ამ რიცხვს. კაი, ჩუმა და თქვი შეჩემა ხილი. ხილი? მალე. 1 2 თევზი. მართლა გინდათ რომ თევზი ვთქვა? კი. ხილი მითხარი, ნებისმიერი ხილი მითხარი. აუ აი, იცი რა არის? იცი რა არის? იცი რას გეტყვი შენ? არ შეაგიდო, არ შეაგიდო. მსხალი. კარგი, დაიძინე ეხლა. დაინძრა. უფრო გამევროთ და. სულ პატარა მსხალი, მსხალი. 11. El mio, Madonna mia, Kvaratskhelia! არ ვამბობ. აუ პიროსმანის პალიტრი დახვიჭა, ურჯი აირჩია ბაბოსი, დიახ. ერთი წამი, რა 11? აი, რა 11? რა ფერია ცა? წითელია! ჩვენ ნა ნა ნა. წითელია. ნა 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 ნა. წითელია. ჩემი გუნდია. იბერია. ჩვენი დროა დღეს. ისტორია ჩვენ წერ. ვაჟა. ტკბილები გადმოგვაყარდა? ძალიან დიდი ბოდი. ისტორია ჩვენ წერ. მეგობრებო, ვინც გამომიწერთ, იმას გაგიმარჯვებთ. ცეკვის მოძრაობა! დამინტეგრირე. მიდი. დამინტეგრირე? ოკეი, ოკეი, ოკეი. გაგოშ ვიხედები. მე ვიცეკვებ ჩემ ცეკვას. მიდი. მზად ხარ? ერთ წუთი, არა, მიშ ხელს მიშლი. საუნდტრეკი არ შეიძლება? არა, ჯარიმაა სამი არა. ვინ თამაშობს დღეს? იბერია. ანუ აი. გულწრფელად გეუნები, ხელს მიშლი. მიდი. კაი. ეს არის ჩემი ცეკვის მოძრაობა. რა? ერთხელაც გავიმეორებთ. შეიძლება ერთხელაც გავიმეორო. გაიმეორე, მიდი შეჭა. მიდი, მიდი, მიდი. ფორეს მოგცემთ. ბრძობა არის ეს? ეს რა არის? ცეკვის აი წააქცია თავის არყის ჩიქები, რომელიც არ დაულევი. გიორგი გისმენთ. გაიგეთ. ოტა კუჭი. ორი. მაღალი, მაღალი. მაღალი? ხო. 8. ერთ წამი, ქორ მომისმინე. შენ გენაცვალი, დაფსოია. დაფსოია! დაფსონიე! დაფსონიე! ინიესტას ფინტი არ გახსოვს პარი სენ-ჟერმენთან. ნახე, აი ამას აკეთებს მან, აი ამას აკეთებს. ხო და მაგას ვაკეთებდი რომ ეს მაქვს ბურთი, წინ ჩაუდგი ფეხი, აქაა ბურთი. ესე გადმოვიტანე მარჯვნივ, ის გაყიდა მცველი, მარცხენას დავარტყე და გავმასე. და ვაჟა, რვა იმიტომ რომ ინიესტა რვიანი იყო? ძალიან. ხო. მიდი. ერთად ვიმღერებთ, ერთად ვიმღერებთ, ხო. ეგ ხო. 3 2 1. სიყვარულისა როგორ არ გამელი მადლობა ძალიან დიდი. ვაჟამ დალია თავის ჭიქები, მე დღეს შემომაპარეს დალევა და მიწევს დალევა. მე მინდა რომ სადღეგრძელო ვთქვა, რადგან ვსვამ. მოდი ამ ჭიქით ისეთ ბოროტ ხუმრობას გაუმარჯოს, რომლის უკანაც სიყვარული იმალება. აბა რა, ტაფსუნას თმა. ნახე, ხშირად გვითქვამს ეგეთი ბოროტი ხუმრობა ერთმანეთისთვის, მაგრამ უკან სიყვარული იმალება. სიყვარულის სადღეგრძელო. ბიჭო, კი. როგორ არ დამელია. Why? მე რომ მეგობრები მყავდა. ის სიმღერა. არასდროს დამელია. მე მინდოდა თქვენთან ერთად ბევრი ჭიქა და მელია, მაგრამ საბოლოოდ ცეკვამ ჩარლი დამელიო. შეგიძლიათ რომ ეს ტიპი იცეკვა. სანამ გაიყვან მერე გაიყვანოთ რა, ანუ აი. აი რამე საშინელება არ ამოიღო და შენ გენაც მე არ გიჟი ამოვიღე. შეიძლება წავიკითხო? ვაი. Pick up line. აბა რა! აბა რა! მიდი რენდომს დააჭირე. ტაფსონამ რომ ნახოსო. აი, ეხა ტვინი არ ერთ სიტყვას ამბობ და ღმერთის ნომერი ხომ არ გაქვს, ანგელოზი ჩამოუვარდა ციდან. კაი, დაიძინე ეხა. 10. 10. ეს იქნება სამიანი. არაფერს არ ვამბობთ. სამიანი არის ესა. ჩემი აზრით არის ოთხიანი, მაგრამ არაფერს არ ვამბობ. მე ჩემი აზრით არის შემოატრიალე. მოატრიალე ნიკუშ! ნიკუშ! ნიკო რა? მოატრიალე აბა რა! ანდრო რა! ნივსს ნიკო, ანდრო რა 10 ანდრო. ყველა გოგოს გაუმარჯოს, ვისთანაც pick-up line-მა არ გაამართლა რა. ვინც ტაფსონას მისცემს. გენიოსი ხარ ტაფსონა. ვახ. მას და კიდე ერთი უნდა დალიო. აქ ვართ ძალიან დიდი ხანია და ამდენი ხნის განმავლობაში ჩვენ ჰამაკის სადღეგრძელო არ დაგვილებია. ადექი ბიჭო ფეხზე. საქართველოსთვის რას გრინის სერიოზული კაცი მოსმენელი გააქვს ვაფშე დებილო? დაითანხმე და მერე გადაჩვენ. კაი. და გეთანხმა. ჰამაკს გაუმარჯოს, იმიტომ რომ განსაკუთრებულად კარგ საქმეს აკეთებენ. მე მაგრა გულშემატკივრობ, რიგითი გამომწერი, გულშემატკივარი ამ ხალხის საქმის ქომაგი და ამ ხალხის საქმეში რაღაცები მცირედით მონაწილე გახლავთ. ამიტომ თუ შეიძლება ჰამაკს მხარი დაუჭირეთ და თქვენი პატივისცემა აგზნობთ, იმიტომ რომ უკეთეს საქმეებს გააკეთებენ. მე ჯერ მეპარება, მე მაგრა მიხარია რომ იშვიათია ბიჭო. იშვიათია ძალიან, შენზე კაი კაცი იშვიათია. დაახლოებით ალბათ 2 საათამდე უკვე გრძელდება ეს გადაღება. არაყი ალბათ ეგ რო დავნებდება. არაყი გამოილია, ბიჭები არ არაყი აღარ იყოთ, აბა მაღაზიები დაკეტილია. გაქვს მაყუთი. კი არა, ისა, ვინ წავა მაღაზიაში? და დარჩენილია ერთ-ერთი ჭიქა. აქედან ან ანდრო დალევს, ან მე დავლევ, იქიდან ან ვაჟა დალევს, ან ტაფსონა დალევს და გადაწყდება ვინ არის მოგებული. ვინც დალევს, ის არის წაგებული, მაგრამ საბოლოო სადგეგრძელო მას ეკუთვნის. არ ვეთანხმები. საბოლოო სადგეგრძელო როგორ არ დამე. თქვენ კი არ დაგავიწყდეთ, რომ გამოიწეროთ იაფად ნივთები ყველა ისეთი საიტიდან, რომელიც თქვენთვის საუკეთესოა და ასევე არ დაგავიწყდეთ, რომ არ გაჩერდეთ. ყოველთვის გაჩერდით დალევისას, მაგრამ არ გაჩერდეთ წარმატების მიღწევისას. ვაჟა, ბოლო თემა არ გინდა რომ ვიყიდოთ არაყი ერთი ორი ჭიქა. ვაჟა, ბოლო თემა ამოიღე. მე ფხიზელი ვარ შე. ხო, კი, გეტყო. ვიყო იქ სადაც მიდი. ერთ წამს შენ რატო იღებ? მე ვიღებ. არ იღებ, მე ვიღებ. შენ ხარ. მანქანის ბრენდი. მანქანის ბრენდი გაიკეთეთ. ვინ თამაშობს დღეს? იბერია! რა ფერია ცა? წითელია! სოჟიბონო ევა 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 ე სოჟიბონო ევა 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 ე დავაი გამოიხსენეთ. სოჯინონო ევა ვაჟა. ევა ევა ე სოჯინონო ევა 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 ე სოჯინონო ევა ვა ვა აბა დავიწყე. ო რა შეა ეს? მე მითხარ არ იცი. მე რაღაც მაგას ამას. ფერარი. ერთი ორი მივა. ანდრო, შენ რა სიტყვა არის იცი? ფერარი. ხო და გთხოვ, ანუ მოგების შანსი გვაქვს დაარტყი იმაში რა ქვია, რა გთხოვ. ჭირდება. კაი, კაი, ისე ჩუმე. ანდრო! ფერარი, მიდი. კაი, ვაჟა, მიდი რა გთხოვ. არ ონებდები ღამეს. მიდი, ვაჟა. არ ონებდებით ნოტს. ანდრო. აუ როგორ დამავიწყე მთრალი ვარ. ანდრო. აუ რა მთრალი ვარ. ანდრო, ანდრო, მომისმინე? მე მინდოდა თორე რა ვთქვი მე? 18. ვერ მივხვდი ვერა. 18. 18? ფერარი და 18. ანდრო, YouTube დაგბლოკავს მონეტიზაციაზე. დაეთანხმე. მინდოდა შენთან. ვერ მივხვდი ვერა ახლა ზიხართ მას იპუნტავ ღერა ღერა. ტაფსონ, მარტო გადაწყვიტე. ვეღარ მოხვალ. კაროჩე დაბალი რა. მე ვთქვი რამდენი ჩიტუნა? 18. დაბალი გაგოში. აბარა! მოვიგე! აბარა! ეს თამაში წააგო. ეს არაფერი არ წაგვიგია შემდეგი. ტაფსონამ წააგო, მოვიგეთ მე შენ და ვაჟამ. აბა რა ბიჭო. მე მინდოდა თქვენთან, ვერ მივხვდი ვერა, ახლა ზიხართ მას იპუტავ ღერა ღერა. დარჩი მარტო ჩემ და ვეღარ მოხვალ. ახლა გეტყვი წადი ვისაც ვერ მივხვდი ვერა, ახლა ზიხართ მას იპუტავ შე ვერა. მე რამდენი დრო გამიდა, მართლა გამიდა, სიყვარულის ფერები, სადაც წავიდა. სულ ხეზე მინდა ველა, რო სხვანაირად ჩვენ.